გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღობა, გვიყურებთ ევაპირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.502-ზე. გეგმავს თუ არა ბიზნესმენი სოს ორჯონიკიძე ვარძიაში მიწისქვეშა სასტუმროს მშენებლობას, რომელიც რამდენიმე დღე დავისაგანი გახდა ექსკლუზიურად BMG-ის ბიზნესმენის სატელევიზიო ინტერვიუზე დათანხმდა ანუკა ჯოხაძე ესაუბრა მას, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, გამარჯობა, გისმენთ. ბექა, გამარჯობა. ბიზნესმენმა სოს ორჯონიკიძემ საქმის კურსთან მიწისქვეშა სასტუმროს მშენებლობასთან დაკავშირებით ვრცელი კომენტარი გააკეთა. მისი თქმით, ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოები დაწყებული არ არის და ის ბეტონის კონსტრუქცია, რომელზეც სხვადასხვა მედია საშუალებების საუბრობენ, არის დამცავი კედელი, რომელიც ვარძიის ფერდობს ამაგრებს. რაც შეეხება თავად სასტუმროს, ბიზნესმენის თქმით, მანამდე სანამ ვარძიის განაშენიანების გენერალური გეგმა არ იქნება, 120-ნომრიანი სასტუმროს მშენებლობა არ დაიწყება. როგორც ორჯონიკიძე ამბობს, პროექტის ჯამური საინვესტიციო ღირებულება 10-12 მილიონი ლარია. 2018 წლის იანვარში, როდესაც ყველა ერთად შევიკრიბეთ, ჩვენ ვთხარით, აი ჩვენ კონკრეტულად განსაზღვრული გვაქვს ასეთი იდეა, აი ასეთი იდეა ჩამოვაყალიბეთ და ვაჩვენეთ კიდევაც და ვაპირებდით და მაგდამ რამდენთა ჯერ გენერალური გეგმის ნაწილი, აი ეს გაითვალისწინა ჩვენი ზიანდადება ეს გენერალურ გეგმაში. თუ ეს მისაღებია ამ ფორმით, როგორც ჩვენ გვთავაზობთ, უფრო ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ ვინდა და სასტუმრო შენებლობა მომავალში. სანამ ეს დამტკიცებული არ იქნება, ჩვენ ათს მოთხოვნა შევიტანე ამასთან დაკავშირებით, ათს არაფერი. ჩვენ სასტუმრო ჯერ არ ვაშენებდით. იქ ერთ კვადრატულ მეტრსაც ვერ ნახავთ, რაც მომზადებულ ფუნდამენტს. იქ არის მარტო გაკეთებული ტერასები. ახლა რა შეეხება? რა შეეხება? უშუალოდ საყდენ კედელს. და ამ კედლის ნახავს კაჩვილი, ნასახს კაჩვილი ვერ დაინახავს. ის დარჩება შიგნით. სამაგიეროდ ერთხელ და სამუდამოდ გზა იქნება დაცული, რომელსაც ძალიან დიდი დატვირთვაა ზემოდან და ადამიანთანი ჩამოშლა აღარ მოხდება. ბიზნესმენ სოსო ორჯონიკიძის თქმით, ვარძიის გენერალურ გეგმაზე მუშაობა უკვე წლებია მიმდინარეობს, თუმცა ის მაინც არ არის დამტკიცებული. მისი თქმით, გენერალური გეგმის დამტკიცების შემდეგ ამ ტერიტორიაზე ინვესტორების მხრიდან ინტერესი გაიზრდება, თუმცა აუცილებელია კომპლექსის თავისებურების გათვალისწინება. ინვესტორების დაინტერესება ვარძიას არამარტო ერთ, არამედ რამდენიმე დღიან ტურისტულ ლოკაციად გადააქცევს. ბიზნესმენმა საქმის კურსთან კიდევ რამდენიმე პროექტზე ისაუბრა. მოკლედ, ბევრი მიზეზი არსებობს იმისთვის, რომ დაელოდოთ საქმის კურს, რადგან მოგიყვებით არამარტო ვარძიის მიწისქვეშა სასტუმრო, არამედ კიდევ სხვა პროექტებზეც, რომელსაც სოსო ორჯონიკიძე ახორციელებს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, ჩვენ განაგზობთ გადაცემა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ახალი პრეზიდენტი ყავს გიორგი ჭირაკაძე, სოსო ფხაკაძემ შეცვალა. გადადგომის შესახებ ასოციაციის ყოფილმა პრეზიდენტმა გუშინ წერილობითი ფორმით განაცხადა. სოსო ფხაკაძე საომალო გეგმების შესახებ საქმის კურსის ეთერში საუბრებს. გამარჯობა ბატონო სოსო, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში გილოცავთ და წარმატებებს გისურვებთ ახალ თანამდებობაზე. სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ საომალო გეგმაზე, მინდა რომ ტექნიკური საკითხები კითხოთ. რამდენი თავსებადია წესდებასთან მემკვიდრეობითობა, რომელზეც საუბრობდა ბატონ გიორგი ჭირაკაძეც საკუთარ წერილში. არჩევნები იქნება, დროებითია თქვენი პოზიცია თუ უკვე ასე ვთქვათ თქვენ ხართ როგორც პრეზიდენტის რანგში? პირველ რიგში მე მინდა გიორგი ჭირაკაძის მადლობა გადაუხადო იმ გაწეული წვლილისათვის ამ 10 წლის განმავლობაში. რა შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებას, ეს არის ასოციაციის გადაწყვეტილება და ბუნებრივია სრულიად თავსებადია წესდებასთან, რომელიც მაშინ შეგვმოეთ, როდესაც ასოციაცია დავარს. თქვენს პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოსტს ვინ დაიკავებს ბატონო სოსო, თუ არის უკვე ცნობილი? კი, და ამასაც განვაცხადებ ჩვენ უახლოეს დღეებში, თუმცა ესეც ისე და ისე იქნება წესდებასთან შესაბამისობაში. დღეს არ შეგიძლიათ გვითხრათ ვინ იქნება პირველი ვიცე-პრეზიდენტი? განვაცხადებთ ამას, როგორც ეს იქნება ცნობილი. კი ბატონო, ცვლილებებზე მინდა. იო, დაკიდე, ჩვენი ამოსავალი წერტილი ყოველთვის არის, წესდება და ის აქტები, რომელიც მიღებულია ასოციაციის საქმიანობა იქნება თუ ნებისმიერ სხვა საქმიანობა, სამართლებრივი ჩარჩო არის ის ჩარჩო, რომელსაც ჩვენ არასოდეს არ გავსწრებით და არასოდეს არ გავსწრებთ. კი ბატონო, სიახლეებზე რა ცვლილებებს გეგმავთ და უნდა ველოდოთ თუ არა სიახლეებს ასოციაციის ფარგლებში, როგორია თქვენი საომალ გეგმები, თუ ხართ უკვე ჩამოყალიბებული ამ დეტალებში? ჩვენ როგორც იცით, მე პირველივე წუთებიდანვე ჩართული ვარ ასოციაციის საქმიანობაში. ჩვენ ყოველთვის გვქონდა სიახლეები და ამ სიახლეებს გავაგრძელებთ მომავალში და ამ სიახლეების შესახებ თანმიმდევრულად ყოველთვის ჩავაყენებ საზოგადოებას საქმის კურსში.
დიახ, ამ პროცესის როგორც ახსენეთ თქვენ დასაწყისიდანვე ხართ მონაწილე და ყველა პროცესი გავლილი გაქვთ ასოციაციასთან ერთად, მათ შორის წევრების ზრდა და ასე შემდეგ, ანუ დღეს მაქსიმუმზეა თუ წევრების რაოდენობა. მთავარი გამოწვევები, რომელსაც თქვენ ასე ვთქვათ ბიზნესისთვის მიიჩნევთ, რაზეც ასოციაციამ როგორც მუშაობდა უნდა გააგრძელოს დღესაც მუშაობა რა არის? Сегодня ჩვენ სულ თუ საუბრობთ ეკონომიკაში მთავარ გამოწვევაზე, ძალიან ობიექტურად რომ შევაფასოთ, ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი ის დაბალი მსხვილობითი უნარი, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში. თუმცა რაღაც ასე ფართო სურათს თუ დავინახავთ, ობიექტურად შევაფასოთ ამ პროცესსაც, ხო სამწუხაროდ ძირითადად ეს გამოწვეულია იმ ძალიან ნეგატიური ფონით, რომელიც შეიქმნა რეგიონში, ანუ იმ ქვეყნებში ნეგატიური ეკონომიკური კონიუნქტურით, რომლებიც ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენენ ჩვენ ქვეყანას. და ამაზე ჩვენ ღიად უნდა ვისაუბროთ ყოველთვის. ეს არიან ის ქვეყნები, რომელთანაც ჩვენ გვაქვს მეზობელი ურთიერთობა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ძალიან ჭიდრო სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. ამის ძალიან ნათელი გამოხატულება იყო ის, რაც მოხდა ლათინ ამერიკაში, რომელმაც ბუნებრივია დააზიანა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა და მოსახლეობა, თუმცა 100%-ით ეს მთლიანად გამოწვეული იყო საგარეო შოკით და ამ ქვეყნებში რეგიონში მიმდინარე სავალუტო ეკონომიკურმა კრიზისებმა მოახდინა ზეგავლენა ჩვენი ქვეყნის ვალუტაზე, ხდებოდა იმპორტის ინფლაცია ამ ქვეყნებიდან, ის უფრო მეტად გაძლიერდებოდა და ამ შემთხვევაში ერთადერთი გზა იყო ლარის დევალვაცია. და ლარის დევალვაციის თვითონ პროცესს თუ ერთი სიტყვით ერთი წუთით გადავხედავთ, იმან მეტნაკლებად კიდე უფრო მტკივნეულად ჩაია, უფრო ნაკლებად მტკივნეულად ჩაია, ესე ვთქვათ, ვიდრე ჩვენს მეზობლებში ამ ნაწილში განხორციელებული პრობლემები. ასევე ზოგადად ეს ნეგატიური ფონი, ეკონომიკური ფონი ჩვენს რეგიონში ბუნებრივია ზეგავლენას ახდენს ფულავგზავნილებზე, ინვესტიციების შემოდინებაზე, რამოთუ ეს არის ქვეყნები, საიდანაც შემოდიოდა ჩვენთან ინვესტიციები და ამ მხრივ ჩვენ ყველას გვინდა რომ ეკონომიკურის დაიყოს ორციფრიანი, ყველას გვინდა რომ რაღაც ეკონომიკური სასწაულები მალე მოხდეს, მაგრამ აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამაში ხელი შეგვიწყოს რეგიონში ეკონომიკურმა სიტუაციამ და კონიუნქტურამ. აი ამ პროცესში ამდენად მნიშვნელოვანია თქვა სასამართლო სისტემა, იგივე გადახდის უნარობის შესახებ ახალი კანონი, რომელზეც მუშაობს მთავრობა, შიდა ასე ვთქვათ ფაქტორები, რომელსაც თქვენ გამოყოფთ პირველ რიგის გამოწვევებად. დავიწყოთ სასამართლო სისტემით. რა ჩამოთვალეთ? რასაკვირველია, რა ჩამოთვალეთ, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აქაც ძალიან ესე ფართო სურათს თუ დავინახავთ, ალბათ რამოდენიმე კომპონენტი იქნება, რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ახალ ეკონომიკის განვითარებას უფრო სწრაფად, თუმცა კიდევ და კიდევ იმის პარალელურად თუ რა მოხდება რეგიონში. მაგრამ ახლა ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ და ჩვენ ხელისუფლებასთან ძალიან ინტენსიურად და მჭიდროდ და პროფესიულად თანამშრომლობ და მუშაობთ, ერთ-ერთი მთავარი არის ალბათ ჩვენი ქვეყნის საექსპორტო პოტენციალის გაზრდა, ანუ რაც შეიძლება მეტი ფული შემოვიდეს ქვეყანაში. ამისათვის მაგალითად სოფლის მეურნეობაში არის ძალიან კარგი ეკონომიკური პროგრამები, რომელიც განახორციელდა და ხორციელდება ხელისუფლებამ და ბიზნესი ამაში აქტიურადაა ჩართული. სოფლიოში ძალიან ბევრი ქვეყანა არსებობს, სადაც შეიქმნა თქვათ კლასტერული მეურნეობები, კლასტერული ეკონომიკა, ამ შემთხვევაში თქვათ სოფლის მეურნეობა და არა მარტო, და ეს რეგიონები, ან რომელიმე ქვეყნის რეგიონი, ან თვითონ ქვეყანა ამოიქაჩა. და დღეს ისინი ძალიან დიდი ოდენობით ახლავს შეულობენ, დიდი ოდენობით ახი შედის ამ ქვეყნებში და ანუ საექსპორტო პოტენციალის გაზრდა იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება. მეორე, მე ვფიქრობ, არის ტურისტული ინფრასტრუქტურის შემდგომი გაზრდა და დახვეწა. და ასევე ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როგორ გაფართოვდეს ის არეალი ქვეყნებისა, საიდანაც შეგოდიან ჩვენთან ტურისტები. ჩვენ უნდა უფრო მეტი მდიდარი ტურისტი ვიყვიდეთ, რომ შემოვიყვანოთ ქვეყანაში. ამაზე ძალიან ხშირად გვა ხელისუფლებასთან საუბარი, მათ ცალსახად იგივე პოზიცია აქვს და ეს კიდევ უფრო მეტად ის და ისე შემოიტანს ქვეყანაში, თანხასა ძალიან გვჭირდება. და მესამე ალბათ არის ინვესტიციები, რომელიც ასევე ბიზნესმა და ხელისუფლებას უნდა იმუშაოს, როგორ რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ინვესტიციები შემოდინება კიდევ და კიდევ და კიდევ გაიზარდოს. და თქვენ რაც დასაწყისში ჩამოთვალეთ, ეს და სხვა ფაქტორები ბუნებრივია ხელ შეუწყობენ ამ მესამე კომპონენტის შევსებას. ინვესტიციების ნაწილზე საინტერესოა, ბატონო, თქვენ შეფასება, თუ არ ვწდები არ ყოფილა ბოლო მონაცემები, რაც ქონდა, რომელიც შემცირება იყო, იქ იყო სუბიექტური და ობიექტური ფაქტორების, თქვენ რა მოსაზრება გაქვთ ინვესტიციების შემცირებასთან დაკავშირებით? რას უკავშირებთ? ამხრივი კონიუნქტურული ყებებია და დრამატულს ვერაფერს ვერ ხედავთ, მაგრამ ზოგადად ინვესტიციების და არის მნიშვნელოვანი. და ამაზე არის რომ საუბრობ ძალიან ხშირად ხელისუფლებასთან, კიდევ და კიდევ ეს ინტერაქცია ჩვენ ძალიან ხშირი გვაქვს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში უფრო მეტი ინვესტიცია მოვიდეს. და ამას ცდილობს დიდი ბრიტანეთი, ამას ძალიან ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც პირველი ქვეყანა ეკონომიკური კითხვით და არა მარტო მსოფლიოში. ის ძალიან ბევრი შტატი
ხალხი, ახალისებს ინვესტორებს, რომ ამ კონკრეტულ შტატებში ჩადონ თანხები, ამიტომ საქართველო უნდა ვიცოდეთ, რომ არის პატარა და ღია ეკონომიკა. და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია ერთის ხრივში ბევრი ინვესტიცია შემოვიდეს ქვეყანაში და ასევე რაღაც იმუნიტეტის შექმნათ მეტნაკლებად, რომელიც აგარეო შოკებისგან დაგვიცავს. კი ბატონო, ასოციაციას აქვს კარგი ფორმატები და პლატფორმები, თქვა ბიზნეს მთავრობასთან საკომუნიკაციო და თქვა ამ თუ იმ პრობლემის დასაყენებლად. ამ სხვა კუთხით მინდა კითხოთ, რიას კანონზე 2020 წლიდან უნდა შევიდეს რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტის აუცილებლობა ამ თუ იმ კანონპროექტთან დაკავშირებით. თქვენ რას ფიქრობთ, რია არის თუ არა საჭირო ქვეყნის განვითარებისთვის უკეთესი კანონების და რეგულაციების მისაღება და ამ პროცესში თუ გეგმავთ თანამშრომლობას როგორც პარლამენტთან, ასევე მთავრობასთან, რომელიც ადმინისტრაცია ამუშავებს ამ კანონპროექტს? ჩვენ პირველ რიგში ჩართულები ვართ კანონპროექტის დამუშავების პროცესში, მეორე რიგში ბევრჯერ დავაფიქსირეთ ჩვენი ობიექტური და სამართლიანი პოზიცია ამ თემატიკასთან მიმართებაში და მესამე ფიქრობთ, რომ ყოველთვის ვიქნებით ჩართული ამ პროცესში და ის ხელშეუწყობს როგორც საკანონმდებლო ხელისუფლებას, ისე აღმასრულებელ ხელისუფლებას, მივიღოთ ისეთი კანონები, რომლებიც პრაქტიკაში მუშაობს და რომლებიც ბიზნეს განვითარებს, და ბიზნესის განვითარება არის მთავარი საწინდარი ეკონომიკის განვითარების და ეს სამსოულში და ში მუშაობდა, ეს ბუნებრივია თავის შედეგს გამოიტანს. თუმცა ყველაფერს დრო ჭირდება სამწუხაროდ და დიდი მადლობა. მე უნდა ვიმუშაოთ იმისათვის, რომ დრო ჭირდება, ნამდვილად ყველაფერს ჩვენ ცხადია გვინდა, რომ უმოკლეს ვადებში იყოს მოსწრებული, თუმცა დრო მთავარი აქტიური მუშაობა. მადლობა სოსო ფაკაძეს გადაცემაში მონაწილეობისთვის და წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ. ჩვენ განვაგრძობთ საქმის კურს, პირიქით შევრიგდით, ბოლო პერიოდამდე ვაკრიტიკებდი, მაგრამ შევრიგდით. ეს განცხადება ლაშა პაპაშვილმა ეროვნულ ბანკზე საუბრისას გააკეთა. პაპაშვილის თქმით, მისი მიზანია დამწყე ბიზნესისთვის ესხი იყოს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი. ვნახოთ მცირე ამონარიდი ინტერვიუდან, რომელსაც სრულად საღამოს გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ხშირად აკრიტიკებთ ბოლო პერიოდში საქართველოს ეროვნულ ბანკს? პირიქით შევრიგდით, ბოლო პერიოდამდე ვაკრიტიკებდი და მერე შევდი რაღაცაზე მოვილაპარაკე. შევრიგდით ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ჩვენ ვისაუბრეთ თავისი პრინციპული რაღაცა გეგმები აქვს, რომლის შეცვლა არ უნდა და ძალიან მცირეში ვერ თანხმდებით მე და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ჩემი მიზანი რა არის, რომ განსაკუთრებით დამწყე ბიზნესმენებისათვის ადვილად ხელმისაწვდომი იყოს ესხი. თუ დაბალი არის საპროცენტო განაკვეთი, გექნებათ სწრაფად მზარდი ეკონომიკა. თუ ეს მაღალია, რა თქმა უნდა, არავის მომუნდება კეთება. განსაკუთრებით დამწყებებს. ამიტომ აქ ბევრი რამ არის გასაკეთებელი. მე პრაქტიკულად შეუთანხმდი, რომ ასოციაციის ეგიდით და პირადად მეც ვიმუშავებ დოკუმენტზე, რომელთაც ჩვენს ნააზრებს უკეთ ფურცელზე გადატანეს მიუტან მას, თუმცა ერთი დოკუმენტი ჩვენ გასულ წელს გავაგზავნეთ და უმთავრესი მანდ იყო, რომ ეს ქვეყანა, ანუ სესხების შესაძლო დაანკარგების რეზერვი, ესეთი ცნება არსებობს, ესეთი ტერმინი არსებობს, სპეციალისტები ადვილად გაიგებენ, შეიძლება უბრალოდ მომხმარებლისთვის ძნელი იყოს, მაგრამ ეს არის დარეზერვების ის პოლიტიკა უნდა შეიმუშაოს დასავლური სტანდარტის, რომელიც გაამარტივებს და კაპიტალის საჭიროებას შეუმცირებს ბანკებს. როცა კაპიტალს მეც თხოვ ბანკს, ის აძვირებს ეს, იმიტომ რომ ყველა ძვირი ფული კაპიტალია. ამდენად აქ გვინდა მათი შემხვედრი ნაბიჯი, რომ რა შეიძლება ჩქარა ეს ქვეყანა გადავიდეს, ბანკები გადავიდნენ შესხების შესაძლო დანაკარგების რეზერვის ევროპულ სტანდარტზე. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:45-დან 55 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.